მაგასალმებით 12 საათზე პირდაპირ ეთერში მუშაობდა სიცოცხლის მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურით მენყურებთ ახალს სოსო კაციდაძესთან ერთად. მეცხრე არხის ჟურნალისტ ნოდარ ჩაჩუას დაუდგენელი პირები აშანტაჟებენ. ჟურნალისტს უკვე ორჯერ შეხვდნენ და სამსახურიდან პირადი თუ საქმიანი ინფორმაციის გამოტანა მოსთხოვეს. საქმის დეტალებს იმედა დარსალია არკვევდა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. იმედა, მოგესალმებით და გისმენთ. მეცხრე არხის რეპორტიორების ეგრეთ წოდებულ დავერბოვკებას უკვე შანტაჟის გზით ცდილობენ. საქმე ეხება ტელეკომპანიის ჟურნალისტსა და ადამიანების ჯგუფს, რომლებმაც მეცხრე არხის ჟურნალისტ თავი გააცნეს იმ სტრუქტურის წარმომადგენლებად, ვისაც ხალხისთვის პრობლემების მოგვარება შეუძლია და ასევე პრობლემების შექმნა. ეს ადამიანები სამოქალაქო ფორმაში იყვნენ და ასევე ჰქონდათ იარაღი. მეცხრე არხის რეპორტიორის ნოდარ ჩაჩუა შეშინება სამი უცნობი ადამიანი მუქარით, შანტაჟით და ფულის შეთავაზებით ცდილობდა. პირველი მოულოდნელი დახვედრა ვერაზე მოხდა. ნოდარ ჩაჩუას მოსთხოვეს ავტომანქანაში ჩაჯდომა, სადაც 9:30 საათის განმავლობაში სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდნენ, შემდეგ კი მეგობრული ტონით კონკრეტული დავალებების მიცემა დაიწყეს. ჩაჩუას მოთხოვეს, რომ მათთვის მიეწოდებინა ტელეკომპანიის თანამშრომლებზე პირადი ინფორმაციები, ასევე მოითხოვეს პოლიტიკური პარტიებიდან გამოეტანა ინფორმაციები და დაინტერესდნენ იცის თუ არა წინასწარ ინფორმაცია ქართული ოსნების ლიდერების გადაადგილების შესახებ. ნოდარ ჩაჩუა შეგვიძლია მოუსმინოთ. შეშინება პირველი კითხვა რაც მკითხეს, ვიკეთებდი თუ არა წამალს, ვიყავი თუ არა წამლის მომხმარებელი. მე რე თვითონ ანუ მეორე მეუბნება უკვე რომ რეპლიკები მოდის, რომ ეხა წამლის კეთებაში გაგბერავთ, წამალს გაგიკეთებთ. ასევე მიდის მუქარები, რომ წემთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ მიდიოდა მუქარები, უკვე საუბრის სამი ადამიანი იჯდა მანქანაში, ერთი ჩემს გვერდით, ერთი საჭესთან, მეორე გვერდზე. იყო კითხვები, მიწევდა თუ არა პარტიულ ოფისებში სიარული და შემეძლო თუ არა რაიმე სახის ინფორმაციის გამოტანა პარტიული ოფისებიდან. ასევე მქონდა თუ არა რაიმე ინფორმაცია ტელევიზიაში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით და ინფორმაციაში იგულისხმებოდა როგორც მე თვითონ განმიმართეს ვთქვა თათბირებზე რაიმე სახის დაგეგმა ან რომელიმე პოლიტიკური ლიდერის ვთქვა წინასწარ თუ მქონდა ინფორმაცია პოლიტიკურ ლიდერთან დაკავშირებით მიმოსვლაზე თუ სად მიდიოდა რა ქონდა დაგეგმილი იყო რამდენიმე ლიდერზე ლაპარაკი მათ შორის იყო საუბარი ბიძინა ივანიშვილზეც რომ მე შესაძლოა მცოდნოდა როგორც ჟურნალისტ წინასწარ ბიძინა ივანიშვილის შესაძლო მიმოსვლის შესახებ ინფორმაცია შედგა მეორე შეხვედრაც ამჯერად უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ნოდარ ჩაჩუას უკვე პირველი კონკრეტული დავალება მისცეს, რომელიც მეცხრე არხის კიდევ ერთ თანამშრომელს ეხება. ოლება იყო ასეთი. მე უნდა დამემყარებინა კავშირის ქესობრივი მამაკაცთან და მითხრეს, რომ ამის გაკეთება პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს. გაიზულებდნენ ამას. და მე მაიზულებდნენ ამას, იმდენად რამდენადაც მეუბნებოდნენ, რომ ეს იქნებოდა, ასე ვთქვათ, მე ამის გამო ვთქვათ, არ უნდა მეთქვათ ყვილები და ისინი თვითონ გადაამოწმებდნენ მე რამდენად მართალი ვიყავი მე მიწოდებული ინფორმაციაში და რამდენად არ ვიყავი მართალი. ასევე მეუბნებოდნენ და უკვე იყო შეპირებები იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი გადამიხდიდნენ მე ამისთვის თანხასაც, ანუ ფინანსურად მე პრობლემები არ შემექმნებოდა. ასევე მეუბნებოდნენ იმასაც, რომ ჩვენ ვართ სამსახური, ისინი არაკონკრეტებდნენ, რომ იყვნენ რომელიმე კონკრეტული უწყებიდან, რომელიმე კონკრეტული სამინისტროდან ან დეპარტამენტიდან. ისინი ამბობდნენ, რომ ჩვენ ვართ სამსახური, რომელიც ვაგვარებთ ძალიან ბევრ პრობლემას, თუმცა ადამიანებს ასევე უქმნით ძალიან ბევრ პრობლემას. ნოდარ ჩაჩუას თქმით, მან ერთ-ერთი მათგანი ამოიცნო შინაგან საქმეთა სამინისტროს ვიდეო მასალებში, ოპერაცია ინვერის კადრებში, მამაკაცი, რომელსაც დაკავებული მიყავ, ჩვენ შეგვიძლია ეს კადრები პირდაპირ ეთერში ვნახოთ. ცნობილი ასევე ტელეფონის ნომერი, საიდანაც ნოდარ ჩაჩუას ეკონტაქტებოდნენ. ეს არის 551-1069-65 და ცნობილია მანქანის ნომერი, სერია ABL-421. ჩვენი წყაროს ინფორმაციით ავტომანქანა სადაც ნოდარ ჩაჩუა ჩაისვეს, ეკუთვნის თბილისის სამართველოს და ის ოპერატიული ნომერია. ტელეკომპანია ითხოვს შინაგან საქმეთა სამინისტროსგან დაუყოვნებლივ დაიწყოს ძიება და რაც მთავარია, პირველ რიგში მეცხრე არხის თითოეული თანამშრომლის უსაფრთხოება იყოს უზრუნველყოფილი. დიდი მადლობა, იმედა დარსალია საუბრობდა. პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ინფორმაცია ეხება ჩვენს კორესპონდენტ ნოდარ ჩაჩუაზე მუქარისა და შანტაჟის შემთხვევას. მეცხრე არხი მიმართავს შინაგან საქმეთა სამინისტროს, დაინტერესდეს ამ ფაქტით და მოახდინოს რეაგირება.
რაც შეეხება დღის მნიშვნელოვან ამბებს კურიაში, კოალიცია ქართული ოცნების ლანჩხუთის ოფისის სამი წევრის პირადი საბანკო ანგარიშები დააღადაღეს. პარტიის წევრთა განცხადებით დააღადაღებულია პარტიის მიერ წარმოებული პროგრამის გარდაკარის 8 მონაწილის პირადი ანგარიშებიც. დღეს გახდა ცნობილი, რომ თითოეულ მათგანს დაკისრებული აქვს 999,999 ლარი ჯარიმა. ლანჩხუთში ახლა გარდაკარში მონაწილე სხვა პირებიც იკრიბებიან, ცოტა ხანში გაირკვევა, ადებს თუ არა ყადაღა მათ პირად ანგარიშებსაც. მეცხრე არხის კურიის ბიუროს რეპორტიორები ამ თვეებში ლანჩხუთში მუშაობენ გადამოწმებულ ინფორმაციას უკვე მომდევნო გამოშვებაში მოგაწვით. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება კახი კალაძის საბანკო ანგარიშების დაყდაღებასთან დაკავშირებით დღეს საპელაციო სასამართლოში გასაჩივრდება. კალაძის ადვოკატი შალვა თადუმაძის განცხადებით ის გაეცნო საქალაქო სასამართლოს განჩინებას, რომელიც მისი შეფასებით უკანონო და დაუსაბუთებელია. ადვოკატის თქმით, ამ გადაწყვეტილების წინააღმდეგ კახი კალაძე ყველა სამართლებრივი გზით იბრძოლებს. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი კალაძე საქართველოში მისი ანგარიშების დაყდაღებას ხელისუფლების მიერ მის პოლიტიკურ დევნად აფასებს. არნაირი საფუძველი არ არსებობს იმისა, რომ ჩემი ანგარიშები დაეყადაღებინათ მეწლების განმავლობაში. ლობაში ვიყავი პროფესიონალი და ამავე დროს მაღალ ანაზღაურებადი ფეხბურთელი, ასე რომ გამეჩნია შემოსავლის საკუთარი წყარო და რამდენიმე ბიზნესი, რაც ყველასთვის ცნობილია. ამბობს კალაძე, მისივე თქმით სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო, ისე რომ პროცესს არც თავად და არც მისი ადვოკატი არ დასწრებია. ვერც ერთ მოთხოვნას განჩინება ვერ აკმაყოფილებს, რადგან ბუნდოვანია. მოსამართლე აღნიშნავს, რომ თურმე გამოიკვლია, რომ გამოძიება მიმდინარეობს, სად მიმდინარეობს, როდის დაიწყო, რა დისკრეციის ფარგლებში აღიძრა სისხლის სამართლის საქმე უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე, ეს არ არის დაფიქსირებული განჩინებაში. სანჩი ხაიშის ცენტრში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ადგილობრივებს შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა. ივანიშვილმა სამომავლო გეგმებზე ისაუბრა და ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ხაიშელებს პრობლემების მოგვარებას დაპირდა. თორნიკე კვერენჩხელაძეა ახლა სვანეთში, რომელიც დეტალებით ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. თორნიკე, მოგესალმებით და გისმენთ. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის შეხვედრა ხაიშის მოსახლეობასთან რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. ბიძინა ივანიშვილმა ადგილობრივ მოსახლეობასთან იმ პრობლემებზე ისაუბრა, ძირითადად რომელიც ადგილობრივებს აწუხებთ. კოალიციის ლიდერს შეკითხვებზეც მოუწია პასუხის გაცემა. ადგილობრივებს განსაკუთრებით ხუთონ ჰესის მშენებლობა აწუხებთ და ზოგადად ჰესების მშენებლობა აწუხებთ. ისინი აცხადებენ, რომ თუ მოხდება სვანეთში ამ ჰესების აშენება, მთლიანად ეკოსისტემა შეიცვლება და ეს გამოიწვევს კატასტროფას. გარდა ამისა, ამ ეკოსისტემის განადგურებით გება იმის წინაპირობაც არსებობს, რომ რამდენიმე სოფელი მთლიანად დაიტბორება. კოალიციის ლიდერმა იმ გადაჭრის გზებზე ისაუბრა, რომელიც დროსაც ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში კონკრეტულ გადაჭრის გზებზე ისაუბრა. ბიზნა ივანიშვილმა მოსახლეობას დაპირდა, რომ ხუდონ ჰესის პროექტს აუცილებლად შეისწავლის და სპეციალისტების დასკვნის შემდეგ გაკეთება განცხადებები. მისი განცხადებით ხუდონ ჰესის დასრულებას ორ თვეში ისინი ვერ მოახერხებენ, ამიტომ ადგილობრივებს ამის შიშის საფუძველი არ აქვთ. ასევე ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც ადგილობრივებს აწუხებს, ეს არის ხეტყის პრობლემა. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინო შეხვედრის დეტალები. სიმართლე სიხშირე და სუდი ხარ არის წვიდას ასე. შიშით ვერ გამოდიდო ყველა ნახევარი ხაიჭი. მარა შიშით. პოლიცია იმის ნაცვლად რომ ხალხს იცავდეს, ხალხის დასადგმას იყენებდა. ყველაფერს ნიცემთ თავის სახელს, აი ამას კიდევით შევ. სულ ცოტა გამოიწმინოთ ალბათ. ეხლა რომ პირდაპირ დახმარება რა მეკითხა, ტელევიზიებია და ისედაც არ შეიძლება პრინციპში მეკანონის დასა ძალიან მეყვარს. რაღაც ორი თვე გადარჩა. აუცილებლად არც ახურავის პრობლემა გექნებათ, არც ხეთქის პრობლემა გექნებათ. ეს ქალბატონს რა ხსენებ და აქ ვიყავი მომის პერიოდში და სახლი არ დამიტოვებია და რუსის ჯარს ამ ქალბატონის განსხვავებით მე თვითონ შევხვდი და წინ დაუდეგი თაცემო. აქ იყავს რუსის ჯარი და რა მაინტერესებს, ერთხელ და სამუდამოდ თვალებს შემკედა ესე მითხარ საქართველოს საიქენ კიდე რომ წაიყვანს ეს მომენტზე ადამიანია. ადა მაგარი კაცი ხარ, აი მაგარი შეგიძლიათ მისვისო ადამიანს თვალებში შეხედავ და გულში ჩახედავ და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანა უნდა წაიყვანოთ სადაც პროგრესია. ეს არის მარტივი პასუხი. სადაც არის უკეთესი, სადაც საუკეთესოა, ყველა ნორმალური ადამიანი ირჩევს ამას. და დევანდელი ხელისუფლება რომ იკვეხნის, რომ ევროპა მათ არ ამოურჩევია. ზვიადის ევროპის კენდი ყოთუ გასვლას. შევარდნაძეც კი ევროპას იძახდა. ყველა ქართველი ევროპას იწვის. რამდენადაც უკეთესი ჯერ კაცობრიობას არაფერი არ მოუფიქრებია. უკეთესობის კენ ისრაფის ყველა გონიერი ადამიანი. ეს არის ჩვენი ძალიან მარტივი პასუხი მაქვს, მაგრამ ევროპა და ევროატლანტიკურ სივრცეზე უკეთესი დღეს კაცობრიობას არაფერი არ შეუქმნია. რა თქმა უნდა, ჩვენი გზა იქეთ უნდა იყოს და ამას არ აქვს ალტერნატივა. მაგრამ ამავდროულად, როდესაც რუსეთზე არის საუბარი, ჩვენ არავინ არ შეგვიცვლის და არ გადაიტანს და არ გადაიყვანს რუსეთს ამ საზღვრიდან. ჩვენ უნდა მოახერხოთ და ყველა მეზობელთან დავალაგოთ ურთიერთობები.
ბიძინა ევანიშვილის მოსვლამდე გაურკვეველი პიროვნებების ორგანიზებით 10-მდე სამარშრუტო მიკროავტობუსი გაჩერდა და ისინი ახდენდნენ მოსახლეობის გადაყვანას. ჩვენ ვკითხეთ, თუ სად მიყავდათ მოსახლეობა? მათი განცხადებით, რელიგიური დღესასწაული კვირიკობა ახლოვდება და ამასთან დაკავშირებით საოცავში მიდიოდნენ ისინი, თუმცა ჩვენ მოსახლეობას დაუსვით შეკითხვა, რამდენად ხშირად ხდება მსგავსი ფაქტი და რამდენად დაახლოთ ასე ორგანიზებულად ისინი რელიგიურ დღესასწაულებზე. ადგილობრივები აცხადებენ, რომ მსგავსი შემთხვევა არ ახსენდება და ეს პირველია და ისინი უკავშირებენ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ევანიშვილის ვიზიტს სოფელში. ადგილზე იმყოფებოდა სოზარ სუბარიც და მისი განცხადებით ეს პირდაპირ უკავშირდება კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების ვიზიტს სოფელ ხაიში. რა იყოს რა უცხო არამე როცოასთან დაკავშირებით ამ ხელა ის საკილო არის ვერ გავიდე რა ანუ ასე დააყავ ყოველ წელიწადს დიდ სამყანები არიან კაც როდის უნახე ვინმეს რამე ასე ორგანიზებულად მარშრუტები რომ ჩამოეყენებინათ და მოსახლეობა წაიყვანათ მასიურად სალუსავში, ასეთ შემთხვევაში მე არ გამიგი არ შარშან და არც წინა პერიოდში შეიძლება იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე გავიგებდი რომ ყოფილიყო. ბიზნეს ევანიშვილის ჩამოსვლასთან დაკავშირებით ხელისუფლება მთელსვანეთში დაიწყო მობილიზება და ხალხის წაყვანა თავის ღონისძიებებზე და სარე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ნათელი მაგალითი სამწუხაროვის არის რომ მარტო ნაციონალები არ აკეთებენ ამას, როგორც ჩანს ჩართეს თავიანთი სატელიტი პარტიების ერთ-ერთი სოფლიდან დამისწრეს ეგვარ თქვა იქ სადაც ჩვენ ვაპირებდით შეხვედრის გამართვას ქრისტიან დემოკრატებმა დაიწყეს თავიანთი დროშების ჩარჯობა ვითომ რაღაც ღონისძიებისთვის მოსახლეობასთან შეხვედრისას ბიზნეს ევანიშვილმა მოახერხა ყველა დასმულ შეკითხვაზე პასუხის გაცემა და ის მოსახლეობას დაპირდა რომ ადგილობრივებს ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ აუცილებლად დაეხმარება. პოლიციის ლიდერი კიდევ რამდენიმე სოფელში გეგმავს შეხვედრას და ჩვენ მას შემდგომ გამოშვებებში აუცილებლად დაუბრუნდები და უფრო ვრცელ ვიდეო მასალას შემოგთავაზებ სოსო. დიდი მადლობა სვანეთიდან თორნიკე კვერენჩხილაძე საუბრობდა. ქუთაისის პარლამენტის შენობის წინ სახალხო დავალიანების დაფარვის მოთხოვნით მუშების საპროტესტო აქცია გაიმართა. ერთ-ერთი დასაქმებულის განცხადებით მათ მაისის შემდეგ ხელფასები არ აღიარეს, რის გამოც პრესტიჟი სამუშაოები არ განაახლეს და ხელფასების მოთხოვნით პარლამენტის შენობის წინ აქცია გამართეს. ადგილზე ქუთაისის პოლიციის სამართველოსა და საპატრულოს თანამშრომლები იმყოფებიან, რომლებიც მუშების თქმით მათ ეუბნებიან, რომ აქციის შესახებ მედიის წარმომადგენლები საქმის კურსში არ ჩააყენონ და სახალხო დავალიანებას მაქსიმუმ შაბათამდე დაუბარავენ. ჩენებლობის უფროსიც დაგვირდა რომ ხელფასი 2-3 საათში იქნება, თუმცა ამ დაპირებას ყოველდღე ვისმენთ განაცხადა პარლამენტის ჩენებლობაზე ერთ-ერთმა დასაქმებულმა. მირიან გორგოძე განაგძობს თემას პირდაპირ ეთერში. ქუთაისიდან მირიან მოგესალმებით. ვაგისმით. შენებარე პარლამენტის წინ საპროტესტო აქცია დაახლოებით 1 საათის წინ გამართა. სამშენებლო სამუშაოებზე დასაქმებული ადამიანებმა პროტესტი გამოთქვეს კუთვნილი ხელფასის დაგვიანების გამო. მათ უკმაყოფილება გამოხატეს ზოგადად სამუშაო პირობების გამო. ისინი აცხადებენ, რომ დღის განმავლობაში 12 საათი უხდებათ მუშაობა და მათი ანაზღაურება 20 ლარი არის ძალიან მცირე. თუმცა ამ მცირე ანაზღაურების მისაღებად ხშირ შემთხვევაში მათ სირთულეების გადალახვა უხდებათ. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ კომენტარები. დღეს იქნება, ხვალ იქნება, დღეს იქნება, ხვალ იქნება და რასაც ახლა ხალხს ხედავ, ამაზე ამის ნახევარი ხალხი სამსახურში არ დადის. რის გამო იცი? გზის ფული არ აქვს ელემენტარულად. გზის ფული დადიან ზესტაფონიდან, დადიან იმიდან ხონიდან. ატარა ახლო მდებარე რაიონებიდან სოფლებიდან ხალხი და გზის ფული არ აქვს სამუშაოზე მოვიდნენ ხალხი. მე ბოლოს ადგებიან რომ გადახედავენ ტაბელს და მოედებენ მიზეზად იმას რომ შენ სამუშაოზე არ დამდიხარ შეიძლება ბესპერონობით ეს ხალხი გაათავისუფლონ და გაუშვა სახლებში. რითი ვარჩინე წორშული როცა ხელფას ვერ ვიღებ და მაღაზიიდან ისიც ვერ ვიღებ. ამდაში არ დაამიღია მე ვირად. რა ხალხი არის საობა დახვევს ამდენი არის. არის ასე არამდე არისო. ის მიმდინარეობისას მუშებთან მოვიდა ქალაქის მერის მოადგილე ირაკლი ჯიქია და საავტომობილო გზების დეპარტამენტის წარმომადგენლები, თუმცა მათ ტერიტორია ისე დატოვეს, რომ რაიმე ტიპის კომენტარი არ გაუკეთებიათ. შეიძლება რა უნდა თქვა? ხო, არ ადამიანები ამბობენ, რომ ხელფასი არ მიუღიათ. აი, არა, რომელი ამბავს? აი, ეს ყველა ადამიანი ვინ შეკრებილია. ფორგოთ ფასადა ფაშე. ადამიანები ამბობენ, რომ რამდენიმე თვე არ მოუღია. არა მოქვის რა.
ამ დროისთვის საპროტესტო აქცია დასრულებულია, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ პარლამენტის შიგნით სამშენებლო სამუშაოები შეჩერებულია. დასაქმებულმა ადამიანებმა, მუშებმა განაცხადეს, რომ ისინი სამუშაოებს არ დაუბრუნდებიან მანამ, სანამ მათი კუთვნილი ხელფასები არ დაირიცხება. დიდი მადლობა ქუთაისიდან ჩვენი კორესპონდენტი მირიან გორგოძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კოალიცია ქართული ოცნების ჩხოროწყუს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ლევან იზორია ჩხოროწყუს რაიონის სოფელ ლესიჭინეს მოსახლეობას შეხვდა. იზორიასთან შეხვედრის დაწყებისთანავე სოფლის ცენტრში შეკრებილებს ნაციონალური მოძრაობის წევრების ჯგუფი მიუახლოვდა, მათ შორის მანუჩარ მამფორია, გოდერძი სიჭინავა და თემურ ლაშხია. ისინი აგრესიულობით გამოირჩეოდნენ და იზორიას მოსასმენად მისულ მოსახლეობასთან დაუპირისპირდნენ მათი გამოსარჩლება ეწოდებულ სამეგრელოს მედია ორგანიზაციის ჟურნალისტმა ცალა. მიუმართე, რომ მოსულიყვნენ და საზოგადოებრივ წესრიგზე ეზრუნათ, სხვათა შორის ისინი კანონით არიან ვალდებულები, მაგრამ არავინ არ მოსულა და აქ ხიფათი ბრუნებოდა და დღესაც ხედავთ უკვე როგორ ამათობენ ადამიანის უსაფრთხოებისა და ჯანმრთელობისა. მაგრამ მიუხედავად ამ ექსცესებისა, ჩვენი ურა ჩაიარა და ისინიც კი დაშოშნიდნენ და მეგობრობის ხელი გამოწოდეს. ამიტომ აი ასე ჩასაფრებული შიშროების თანამშრომლები, რომლებიც ახლა თვალთვალები ოკნიდან ეგერ და რომლებიც აი ამ თავიანთ დაკისრებულ მოვალეობებს არასრულად სამართლიანო მდგომარეობაში იგდებენ თავს. ახალი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში სამართალდამცველებმა დემოკრატიული მოძრაობის მთავარი საბჭოს წევრი ზაზა სოფრომაძე ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე დააკავეს. პარტიის პრესსამსახურის უფროსის ბაკურ ბაკურაძის განცხადებით დაკავებული ადგილსამყოფელი ამ დრომდე უცნობია. ბაკურაძის თქმით, დილის 4 საათზე სამოქალაქო ფორმაში ჩასმული რამდენიმე ათეული პოლიციელი სოფრომაძის სახლში შეიჭრა და ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე დააკავეს იგი. უფრო დათრულებით თამუნა ილურიძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. თამუნა, მოგესალმებით. თუ გახდა ცნობილი, რატომ დააკავეს, რატომ მოხდა დაკავება? სოსო ზაზა სოფრომაძის თანაპარტიელები მის დაკავებას, მის ძველ საქმიანობას უკავშირებენ. შეგახსენებთ, 2006 წელს ზაზა სოფრომაძე სამართალდამცავებმა სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე აიყვანეს, 8 თვის შემდეგ კი გაათავისუფლეს და ახლა მას პრობაციონერის სტატუსი აქვს. როგორც რამდენიმე წუთის წინ გაირკვა, შინაგან საქმეთა სამინისტრომ გავრცელა ინფორმაცია, რომ სოფრომაძე ამ წუთებში გადაყვანილია მთავარ პროკურატურაში, სადაც მოწმის სტატუსით დაიკითხება. თუმცა ამის შესახებ დაზუსტებული ინფორმაცია რამდენიმე წუთის წინ მიიღეს ზაზა სოფრომაძის თანაპარტიელებმა. ამის ადვოკატმა კი განაცხადა, რომ 7 საათის განმავლობაში ის უშედეგოდ ცდილობდა დაედგინა თუ სადიმყოფებოდა მისი დაცვის ქვეშ მყოფი. გელა ნიკოლაიშვილი ამბობს, რომ სამართალდამცავებმა აყვანის პროცესში საპროცესო კოდექსის რამდენიმე მუხლი დაარღვიეს. როდესაც გადაადგილების თავისუფლება აუკოტეს და მიიყვანეს, მაშინვე კანონი მოითხოვს, რომ ეს არის 151 მოხსენების კოდექსის, რომ მას მიჩენ ერთი ზარის განხორციელების საშუალება და უთხრას ოჯახს, ან სადავარ, ან ადვოკატი მჭირდება, ან ეს არ გააკეთეს. ზაზა სოფრომაძე მის მეუღლეს დაახლოებით 1 საათის წინ შეატყობინა, რომ ის არ იყო დაკავებული და მოწმის სტატუსით იკითხებოდა. ამგვარი ფორმით დაკავებას პარტიის ლიდერი ნინო ბურჯანიძე პოლიტიკურ ტერორად აფასებს, როგორც მან საგანგებო პრესკონფერენციაზე განაცხადა. პარტიისთვის ცნობილი იყო, რომ ივლისის ბოლოსთვის ხელისუფლება დაიწყებდა ოპოზიციური ლიდერების დაკავებას. ნინო ბურჯანიძე ამბობს, რომ მან სოლიდარობის თხოვნით სხვა პარტიებს მიმართა. 10-ზე მეტმა ადამიანმა საკუთარ სახლში აიყვანა და თავისუფლება აღუკვეთა დემოკრატიული მოძრაობის მთავარი საბჭოს წევრს, ჩვენი პარტიის ერთ-ერთ ლიდერს, ზაზა სოფრომაძეს აღუკვეთეს თავისუფლება. ჩვენ ქონდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ივლისის ბოლოს, აგვისტოს დასაწყისიდან ხელისუფლება გადავიდოდა და დაიწყებდა ტერორის განხორციელებას პოლიტიკური პარტიების ლიდერებზე და პოლიტიკური პარტიების წევრებზე. ეს გასაკვირიც არ არის გამომდინარე იქედან, რომ არჩევნებამდე საკმაოდ ცოტა დრო რჩება,
ხოლო ხელისუფლება კი ყველა თავისი ნაბიჯით ადასტურებს, რომ ის არ აპირებს თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნების ჩატარებას. Кела Николаевичули ელოდება, რომ მას მიიღებენ თავარ პროკურატურაში და შეახვედრებენ მის დაცვის ქვეშ მყოფს. სწორედ ამის შემდეგ გაირკვევა უფრო ზუსტად რა საკითხთან დაკავშირებით მიმდინარეობს ზაზა სოფრომაძის დაკითხვა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ის რამდენიმე წლის წინ სამართალდამცავებმა დააკავეს, ახლა კი მას პრობაციონერის სტატუსი აქვს. დიდი მადლობა ზაზა სოფრომაძის საქმის დეტალებით თამუნა ილურიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქართული მედიის სამართლებრივი დაცვის ცენტრი ეხმაურება ბოლო პერიოდში დაფიქსირებულ ფაქტებს, როდესაც ჟურნალისტებს თავისუფალი საქმიანობის შესაძლებლობა შეეზღუდათ და განცხადებას არცელებს. 2012 წლის 22 ივნისს სოფელ შაუმიანში მოსახლეობის პრობლემების გასაშუქებლად ჩასულ ინფოცხრა ჟურნალისტებს სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა ყოველგვარი განმარტების გარეშე მოსახლეობის ჩაწერის საშუალება არ მისცეს. სამწუხაროდ ბოლო პერიოდში იმატა სხვადასხვა პირისპირიდან ჟურნალისტებისთვის საქმიანობაში ხელი შეშლის ფაქტებმა. განსაკუთრებით შემაშფოთებელია შემთხვევები, როდესაც მსგავსი ქმედებების საჯარო მოხელეების მიერ ხორციელდება. მოუწოდებთ შესაბამისი უწყებების წარმომადგენლებს კანონით გათვალისწინებული და ადეკვატური რეაგირება მოახდინონ დაფიქსირებულ დარღვევებზე, რათა მომავალში თავიდან იქნას აცილებული ჟურნალისტებისთვის საქმიანობაში ხელი შეშლის შემთხვევები. ბრიუსელში 15 ქვეყანაში მოქმედი ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების ერთ საერთაშორისო არასამთავრობო კოალიციურ ორგანიზაციად ჩამოყალიბების მიზნით შეხვედრა გაიმართა. როგორც ახლად შექმნილი ორგანიზაციის წევრებმა შეხვედრაზე აღნიშნეს, საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი ემიგრაციაში იმყოფება და იმისთვის, რომ მათ არჩევნებში მონაწილეობა მიიღონ, მათი საკონსულო აღრიცხვა აუცილებელი. სწორედ ამ პროცედურას დაემუქრა საფრთხე საგარეო საქმეთა სამინისტროს მინისტრის მიერ საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის წესის დამტკიცების შესახებ ბრძანებაში შეტანილი ცვლილებით, რომელიც სოლო აღრიცხვისთვის საცხოვრებელი ადგილიდან მისამართის დამადასტურებელი ცნობის წარდგენას გულისხმობს. ამიტომ საერთაშორისო არასამთავრობო კოალიციური ორგანიზაცია ემიგრანტები დემოკრატიული საქართველოსთვის წარმომადგენლების თხოვენ საქართველოს მთავრობას გაუქმდეს საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანებულებაში შეტანილი ცვლილება. შევიკრიბეთ, რადგან ერთად დავაფიქსიროთ ჩვენი პროტესტი და დავაფიქსიროთ ჩვენი შეხედულება იმ ბრძანებასთან დაკავშირებით, რომელიც 11 ივლისს გამოსცა საგარეო საქმეთა მინისტრმა და ამის შედეგად შესწორება შევიდა კანონში, რომელიც ითვალისწინებს ემიგრანტებისათვის საკონსულო რეგისტრაციისათვის საცხოვრებელი ადგილის დამადასტურებელი ცნობის წარდგენის მოთხოვნას. ეს იყო გამოძახილი იმ დადგენილებისა, რომელიც მიიღო ჩვენმა მთავრობამ 11 ივლისს და ერთი კვირით ადრე 6 ივლისს, რითაც ქართულ ემიგრაციას, ქართულ ემიგრანტებს შეეზღუდათ არჩევნებში მიღების უფლება. ეს იყო მთავარი მიზეზი ჩვენი შეხვედრის. საქართველოს მასშტაბით ყველა ტერიტორიულ ორგანოში სპეციალისტის შტატი ემატება, რაც ხელისუფლების მხრიდან წინასაარჩევნო და ადმინისტრაციული კადრების გაზრდას გულისხმობს. ამის შესახებ განცხადება პარტია თავისუფალი საქართველოს კახეთის რეგიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელმა გააკეთა. გიორგი მასიაშვილის განმარტებით საჯარო ორგანოებში კადრების დამატება წინაკვირაში დაიწყო, რომელიც მიზნად ისახავს არჩევნებში საჯარო მოხელეების მასიურ ჩართვას. ოპოზიციონერის განცხადებაზე კომენტარის გაკეთება არის სურვეს კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციაში. თან ეს იმ პირობებში, როდესაც ამდენისტი კიდე ხელისუფლებამ არჩევნებამდე ორი თვით ადრე მიიღო გადაწყვეტილება, რომ ყველა ტერიტორიულ ორგანოში ადმინისტრაცია გაეზარდა შტატები, ასე ვთქვა, ტერიტორიულ ორგანოს დაუმატა თითო შტატი. უდებენ ხელშეკრულებას 6 თვის ვადით. ეს არიან ასაკობრივი ზღვარი, აქ ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც 30 წლამდე ასაკის ადამიანებს იღებენ. მათი დავალება ზეპირი დირექტივა აქვს მიცემული, რომ მოუყარონ ახალგაზრდებს თავი და გამოიყენონ ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ. კახეთის გზატკეცილზე სოფელ ჭანდართან გუშინ გვიან ღამით ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. მოსკვიჩის მარკის ავტომობილი გზის საპირისპირო მხარეს გადავიდა და ავტომანქანა ვოლგას შეეჯახა. შემთხვევის შედეგად დაშავდა 3 ადამიანი, ისინი წუხალვე გურჯაანის რაიონულ საავადმყოფოში გადაიყვანეს. ამ დრომდე უმძიმესია მოსკვიჩის მძღოლის მდგომარეობა. ის გუშინ გვიან ღამით კატასტროფის ბრიგადამ თბილისში გადმიიყვანა, რაც შეეხება ორ მგზავრ ქალბატონს. მათი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და სტაციონარულ მკურნალობას გადიან. მომხდართან დაკავშირებით აღძრულ სისხლის სამართლის საქმეს კახეთის სამხარეო პოლიცია იძიებს. მოხდა ავტოავარია, რის შედეგადაც ჩვენთან სტაციონარში შემოიყვანეს სამი პაციენტი.
ორი ქალბატონი და ერთი მამაკაცი. ქალბატონების მდგომარეობა იყო დამაკმაყოფილებელი, რომელთაც ჩაუტარდათ ამბულატორული მკურნალობა. რაც შეეხება მამაკაცს, მას ჰქონდა მიღებული თავისტონის ტრავმა, მდგომარეობა არის მძიმე. გუგული მაღრაძე ბათუმში ქართული ოცნების ახალგაზრდა წარმომადგენლებს შეხვდა. კოალიციის პოლიტიკური საბჭოს წევრი ახალგაზრდა აქტივისტებს არჩევნების მნიშვნელობასა და მოსახლეობის გააქტიურებაზე ესაუბრა. მაღრაძემ აღნიშნა, რომ არჩევნების დღეს ახალგაზრდები არ უნდა იყვნენ შინ. მისივე განცხადებით, არჩევნების დემოკრატიულად ჩატარება ქვეყნის წარმატების ერთ-ერთი საწინდარია. შეხვედრას ბათუმელ აქტივისტებთან ერთად ქართული ოცნების ცენტრალური ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ისლანდიაში იყო შემთხვევა 4 თქვენი საუბარი შეეხება დემოკრატიულ პროცესებში ახალგაზრდების აქტიურობის საქმეს. ადამიანები, რომლებიც უკვე ირჩევენ, რომ პარტიის წევრი იყოს ან პარტიის ხარდამჭერი იყოს, მას განსაკუთრებით მეტი აქტიურობა მოითხოვება იმისთვის, რომ გააგებიოს დანარჩენ მოსახლეობას, მათ შორის ახალგაზრდებს პირველ რიგში, თუ რატომა აუცილებელი არჩევნებში მონაწილეობა. სიმალურად მეტი ახალგაზრდა ერთვება პროცესში, უფრო მეტ, ესე ვთქვათ, განათლებას ღებულობს ამ კუთხით, რომ არჩევნებში მონაწილეობა თავისი როლი დაინახოს ქვეყნის, ესე ვთქვათ, ბედის გადაწყვეტაში. შოთა ხაბრელი ზემო ფონიჭალის მოსახლეობას შეხვდა. კძანისის რაიონის დეპუტატობის მაჟორიტარმა კანდიდატმა ფონიჭალის დასახლებაში უკვე მეორე შეხვედრა გამართა. შოთა ხაბრელმა მოსახლეობასთან არსებულ პრობლემებზე ისაუბრა და ფონიჭალის მცხოვრებლებს კოალიცია ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. ხაბრელი მოსახლეობას დაპირდა, რომ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ყველა არსებულ პრობლემას მოაგვარებს. ქართული ოცნება და პირადად მე ვიბრძოლებ კძანისის რაიონში, რომ ამათ ღირსება აღუდგინო და აღარ გქონდეთ შელახული ღირსება. მუშაო ადგილები გაჭირვებაში ცხოვრობს ეს ადამიანები და ამ ადამიანებს შვება უნდა და პირველ რიგში ჩვენ უნდა მივცეთ საშუალება, რომ ამოისუნთქონ. ეს არის სამუშაო ადგილების შექმნა. ჩვენ არ გვაქვს სიტყვის თავისუფლება, არჩევანის თავისუფლებაც კი არა აქვს ეს ქართველ ადამიანს. რომ მიხვიდე და ეს ერთადერთი დღე, რომელიც არჩევნების დღეა და გეკუთვნის შენ, ის ერთადერთი ხმა, ამის უფლებაც კი არ აქვს და საქართველოში და აი იძულებულები ვართ მთლიანად საქართველო უნდა დაადგეს. გუშინ დაახლოებით 19 საათზე ახალციხეში რაბათის ციხის რესტავრაციისას უბედური შემთხვევის შედეგად ერთ-ერთი მუშა ციხის კედლიდან ჩამოვარდა და გარდაიცვალა. სასწრაფო დახმარების სამსახურში შემთხვევის შესახებ შეტყობინება 19 საათსა და 28 წუთზე შევიდა. ახალციხის ცენტრის რესტავრაცია სახელმწიფო ბიუჯეტის სახსრებით მიმდინარეობს და ახალციხის ერთ-ერთ ძველ უბანს ადრინდელი იარსახე უბრუნდება. შემთხვევის ადგილზე მეცხრე არხის ახალციხის ბიუროს რეპორტიორი მანუჩარ გოგოლაური გუშინ საღამოდან მუშაობს, ისახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს მანუჩარ გისმით. დიახ, ახალციხეში უბედური შემთხვევა წუხელ დაახლოებით 8:00-ზე დაფიქსირდა. სოფელ კლდეს მკვიდრი მამუკა ბლუაშვილი ახალციხის რეაბილიტაციაზე მუშაობდა მუშად. როგორც არაოფიციალურად აცხადებენ, ჯერჯერობით ზუსტი მიზეზი გარდაცვლის დაუდგენელია. როგორც არაოფიციალურად აცხადებენ აქ უკომენტაროდ, მამუკა ბლუაშვილმა ერთ-ერთ კოშკზე მუშაობისას დამცავი ბედი შეიხსნა, თოქს ხელი გაუგშვა, რის შედეგადაც იგი ჩამოვარდა და ადგილზე გარდაიცვალა. ნათესავები და მეზობლები მას დადებით პიროვნებად მოიხსენებენ. 19:00 და 28 წუთზე შემოვიდა პოლიციიდან შეტყობინება, რომ რაბათის ტერიტორიაზე, დაახლოებით ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე, და გადმოვარდა ხარაჩოვიდან ვიღაც უცნობი პირი, რომელიც მე არ ვიცოდი მოარიდეს სახელი, და ინტუიციურად გასულიყო სასწრაფო ბრიგადა. სასწრაფო ბრიგადა რომ მივიდა, იქ აღმოჩნდა გვამი. ვიცი, ძალიან კარგი, უმაღლესი, იმისთანა კარგი, რომ სოფელში მაგის ნაცხვას ვერავის ვერ ნახავთ, ესეთი კარგი ადამიანი. Ну, учирдат, она хла учирд гачбеби ки арие, магра. აღნიშნულ ფაქტზე უკვე დაწყებულია აღძრულია სისხლის სამართლის საქმე, გამოძიება სახალციხის რაიონული პოლიცია აწარმოებს, ხოლო რაც შეეხება თვითონ გარდაცვლის, მას უკვე ჩაუტარდა ექსპერტიზა და იგი უკვე გადასვენებულია საკუთარ სოფელში. მამუკა ბლუაშვილის ოჯახში მცირეწლოვანი ვაჟი და მეუღლე დარჩა. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ახალციხიდან ჩვენი კორესპონდენტი მანუჩარ გოგოლაური საუბრობდა. განუგზობთ გამოშვებას ქართული დასის ლიდერი ჯონდი ბაღათურია საბურთალოს მოსახლეობას შეხვდა. მან ადგილობრივებს წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და ის ხელშეკრულებები დაურიგა, რომელსაც ქართული დასი ყველა ოჯახს გაუფორმებს. მასში შემავალი პირობების ვერშესრულების შემთხვევაში ქართული დასი უარს იტყვის გამოყოფილ მანდატებზე და დატოვებს პარლამენტს, განაცხადა ბაღათურია. შეგახსენებთ, რომ ქართული დასის ლიდერი საპარლამენტო არჩევნებში კენჭს საბურთალოს რაიონში იყრის. ეს არის ხელშეკრულება, რომელსაც ჩვენ ვაფორმებთ ხალხთან. საკმარისი არის
მოქალაქის ხელმოწერა ამ ხელშეკრულებაზე მათ უკვე შეუძლია სამართლებრივად მოითხოვონ ხელშეკრულების პირობების შეუსრულებლობის შემთხვევაში ქართული დასისაგან მოითხოვონ პასუხისმგებლობა, თუმცა მე ვაძლევ სიტყვას, რომ თუ რომელიმე ვადა ამ ხელშეკრულების რომელიმე პირობა იქნება დარღვეული, ქართული დასი უარს სიტყვის მისთვის გამოყოფილ მანდატებს და ჩვენ დავტოვოთ პარლამენტს. ჩვენ მივესალმებ ბატონ ჯონტის ინიციატივას. ძალიან კარგი პროექტი აქვს, კარგი პროექტი აქვს პენსიონერებთან დაკავშირებით, ამინისტრებთან დაკავშირებით. ის ხალხთან უშუალოდ მუშაობს კარგად და არის კარგი ოპოზიციონერი. გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძობთ ტაჯიკეთის მთიანი ბადაშხანის ავტონომიური ოლქის სამოქალაქო ომის ზღვარზეა უკვე რამდენიმე დღეა გრძელდება სამთავრობო ძალებსა და ბანდფორმირებების მებრძოლებს შორის შეერაღებული დაპირისპირება. ტაჯიკეთის მთავრობა უსაფრთხოების სამსახურის მაღალჩინოსნის მკვლელობაში ეჭვმიტანილების დაკავებას ცდილობს. ბრძოლაში ჩართულია მძიმე ტექნიკა და ავიაცია, არიან დაღუპულები ორივე მხარეს. რეგიონთან შეწყვეტილია სახმელეთო სატელეფონო და ინტერნეტ კავშირი. ტაჯიკეთის მთიანი ბადაშხანის რეგიონში უკვე მეხუთე დღეა ბანდფორმირების წინააღმდეგ ფართომასშტაბიანი სპეცოპერაცია მიმდინარეობს. სამთავრობო ძალები ოპოზიციური სამხედრო დაჯგუფების ყოფილი საველე მეთაურის ტოლებ აინბეკოვის შეპყრობას ცდილობენ, რომელიც რამდენიმე დღის წინ უშიშროების სამართველოს უფროსის მკვლელობაშია ეჭმიტანილი. დაღუპულთა შესახებ ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება. ხელისუფლების განცხადებით მშვიდობიან მოსახლეობაში მსხვერპლი არ არის. საპირისპირო სამტკიცებს ოპოზიცია. ამ შეიარაღებულმა კონფლიქტმა შესაძლოა ტაჯიკეთის სახელმწიფოს დაშლაც კი გამოიწვიოს. ჩვენ ინფორმაციით დღეისათვის ორივე მხარეს მსხვერპლის რაოდენობა 200 ადამიანს აჭარბებს. კონფლიქტს კი ბოლო არ უჩანს. ტაჯიკეთის ხელისუფლება მეამბოხეებს ნებაყოფლობით ჩაბარება და მკვლელობაში ეჭმიტანილების გადაცემა შესთავაზა, რაზეც აინბეკოვი უარს აცხადებს. საპასუხოდ კი ძალოვანებს შეიარაღებულ წინააღმდეგობას უწევს. მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული მოლაპარაკებები იარაღის მუქარის ქვეშ. სამთავრობო ძალები დაუყოვნებლივ კაპიტულაციას ითხოვენ. ასეთ ვითარებაში არ შეიძლება საუბარი იყოს არანაირ მოლაპარაკებებზე. მთიანი ბადაშხანი პამირის მთებში მდებარე ავტონომიური ოლქია. 250,000-იანი დასახლება ავღანეთს, ჩინეთსა და ყირგიზეთს ესაზღვრება. მთიანი ბადაშხანი ტაჯიკეთის ერთ-ერთი ყველაზე ღარიბი რეგიონია, სადაც მაღალია უმუშევრობის დონე და მასობრივი მიგრაცია. 1990-იან წლებში ტაჯიკეთის სამოქალაქო ომის დროს მთიანი ბადაშხანი ოპოზიციის მთავარი საყრდენი იყო. ცენტრალურ ხელისუფლებას მთიან რეგიონში დღემდე ნაკლები გავლენა აქვს. შეერთებული შტატები შიშობს, რომ სირიის არმია ალეპოში სასაკლაოს ამზადებს. სახელმწიფო დეპარტამენტის ცნობით ალეპოსთან ტანკების, საბრძოლო ავიაციისა და ვერტფრენების მოზიდვა მსხვილმასშტაბიანი სამხედრო ოპერაციის დაგეგმვაზე მიუთითებს. სირიელი ამბოხებულები ტანკების მოლოდინში საკუთარ პოზიციებს ამაგრებენ და იარაღსა და მედიკამენტებს იმარაგებენ. 2 მილიონიანი ქალაქი ალეპო სირიის ფინანსურ დედაქალაქად ითვლება. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის ვიქტორია ნულანდის განცხადებით, ადგილი აქვს კონფლიქტის სერიოზულ ესკალაციას სირიაში. ალეპოში განხორციელდა საჰაერო იერიშები. ასადის საბრძოლო თვითმფრინავებმა დაბომბეს ქალაქი. გვაქვს უტყუარი მონაცემები სატანკო კოლონის მიერ ქალაქზე თავდასხმის გეგმის შესახებაც. სენკაკუს სადაო კუნძულების დასაცავად კი იაპონიამ ზადა სამხედრო კონტინგენტი გააგზავნოს. ამის შესახებ იაპონიის პრემიერმა განაცხადა. სენკაკუს სადაო კუნძულები ტოკიოს სამხრეთით 2000 კილომეტრზეა დაუსახლებელ არქიპელაგზე გაზისა და ნავთობის საბადოებია. კუნძულებზე ტერიტორიულ პრეტენზიას პეკინი აცხადებს. 2010 წელს პეკინსა და ტოკიოს შორის სიტუაცია მას შემდეგ დაიზაბა, რაც იაპონელებმა ჩინელი მეთევზეები დააკავეს სენკაკუს სიახლოვეს. თუკი მეზობელი სახელმწიფოები რაიმე უკანონოს ჩაიდენენ კუნძულების სიახლოვეს სამხედრო ძალას გავაგზავნით და პრობლემას მტკიცე ხელით მოვაგვარებთ. კუბის პრეზიდენტის განცხადებით მისი ქვეყანა არასდროს იქნება ლიბია ან სირია. რაულ კასტრომ განცხადება კუბის რევოლუციის 59 წლის იუბილეზე გააკეთა. იგი თვლის, რომ კუბა სიამოვნებით ჩამოაყალიბებს მეგობრულ ურთიერთობებს ნებისმიერ ქვეყანასთან და ჰავანა მზადაა მოლაპარაკება აწარმოოს ვაშინგტონთანაც. მიმართავ მათ კუბაში იგივეს გაკეთებას ესწრაფვიან, რაც ლიბიაში მოხდა, ან რაც დღეს სირიაში ხდება. კუბა პატარა კუნძულია, სადაც ძალიან მშვიდობიანი ხალხი ცხოვრობს. ჩვენ ყველასთან გვექნება დიალოგი თანაბარ პირობებში, რადგან ჩვენ არავის კოლონია არ ვართ.
კანადაში ნიაგარის ხევში გადავარდნის შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა, ხოლო მეორე დაშავდა. პოლიციელი ერთმიტანილს ფეხით მისდევდა და ორივენი ხევში გადაცვივნენ. მაშველებმა თოკით შეძლეს ხევში ჩახწევა დემნილი, მიღებული დაზიანებების შედეგად გარდაიცვალა. პოლიცია ამბობს, რომ ოფიცერი ხევში 30 მეტრის სიმაღლიდან გადავარდა და დაზიანებებით საავადმყოფოში მოათავსეს. აგახტა დემნის მიზეზი უცნობია, დაწყებულია გამოძიება. Масштабური ხანძარი ნიუ-იორკში, ბრუკლინის დასახლებაში, შვიცართულიანი საცხოვრებელი სახლის ბოლო სართულზე ცეცხლს 200-ზე მეტი მეხანძრე თითქმის 4 საათის განმავლობაში აქრობდა. ხანძარი სავარაუდოდ ჭექაქუხილის დროს მეხი ჩამოვარდნამ გამოიწვია. მთლიანად დაიწვა ბოლო სართულზე განლაგებული 18 ბინა, რამდენიმე საცხოვრებელი სახლი კი სახანძრო ბრიგადების მიერ გამოყენებულმა წყლის დიდმა ნაკადმა დააზიანა. კორპუსში სულ 115 ოჯახი ცხოვრობს. ხანძრის შედეგად არავინ დაღუპულა, დაშავდა 23 მეხანძრე. Олимпиадის დაწყებამდე ლონდონის ვიქტორიასა და ალბერტის მუზეუმებში საქველმოქმედო სადილი გამართა, სადაც საპატიო სტუმრად მუჰამედ ალი მიიწვიეს. სადილს, რომელიც 70 წლის კრივის ლეგენდის საპატივცემლოდ გამართა ცნობილი ავტომბოლელი ლუის ჰამილტონი და მსოფლიოს მრავალგზის ჩემპიონი კრივში ვლადიმერ კლიჩკო წესრებოდნენ. ცოლებაზე მუჰამედ ალის საგანმანათლებლო ცენტრისა და პარკინსონის დაავადების კვლევისთვის ფული შეგროვდა. მუჰამედ ალი 1960 წლის რომის ოლიმპიადაზე ოქროს მედალი მოიპოვა, ხოლო 1999 წელს მას საუკუნის სპორტსმენის ტიტული მიენიჭა. He's always been an inspiration for me, obviously who I grew up. აქ ყოფნა ჩემთვის უდიდესი პატივია. ადამიანის ცხოვრებაში რამდენიმე უდიდესი მოვლენა ხდება. შეხვედრა დედოფალთან, შეხვედრა ნელსონ მანდელასთან და მესამე ადგილზე აუცილებლად მუჰამედ ალია. ასე რომ მე უდიდესი გამოცდილება მივიღე, მე აქ მშობლებთან ერთად მოვედი, რადგან მინდოდა მათთან ერთად გამეზიარებინა ეს ბედნიერება. სოფლიოში ყველა მიცის მუჰამედ ალის სახელი და სახე, ის ახალგაზრდების შთაგონების წყაროა. მე მას როკი ბალბუას შევადარებდი, რომელიც ყოველთვის იბრწვის და იმარჯვებს. 1996 წლის ოლიმპიურ ასპარეზობაზე ის ჩემი შთაგონების წყარო იყო. საქართველოს ოლიმპიური ნაკრებიდან დღეს ლონდონის ოლიმპიადაში პირველი მშვილდოსანი ქრისტინე ესებუა ჩაერთვება. ესებუა დღეს პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე იასპარეზებს. ხვალიდან ასპარეზობაში ჩაერთვებიან მოკრივე მერაბ თურქაძე, ძიუდოისტი ბეთქილ შუკვანი, ველომრბოლელი გიორგი ნადირაძე, ასევე ერთეულებში ჩოგბურთელი ანა ტატიშვილი და წყვილებში ტატიშვილი ჩახნაშვილი. 29 ივლისიდან ოლიმპიადაზე იასპარეზებენ ძიუდოისტი ლაშა შავღათუაშვილი და მიზანში მსროლელი ნინო სალუკვაძე. საქართველოს ოლიმპიური ნაკრები წლეონდელ თამაშებზე სპორტის 12 სახეობის წარმომადგენლით 25 მეტკაციანი შემადგენლობით გამოვა. საქართველოს ოლიმპიური გუნდის კაპიტანი ტყვის მსროლელი ნინო სალუქვაძეა, ხოლო ვიცე-კაპიტანი ძიუდოისტი ლომერ ჟორჟოლიანია. რიგით 23 ოლიმპიური თამაშები ლონდონში დღეს გაიხსნა, ყველაზე პრესტიჟული სპორტული შეჯიბრი, რომელიც ყოველ 4 წელიწადში ერთხელ იმართება. გრანდიოზული გახსნის ცერემონიით აიღებს სტარტს და 12 აგვისტოს დაიხურება. ამ დროის განმავლობაში მსოფლიოს ათეულობით ქვეყნის წარმომადგენელი საუკეთესო სპორტსმენები ერთმანეთს 28 სახეობაში შეეჯიბრებიან. და გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია. ჰარვარდის უნივერსიტეტის მკვლევარებმა ბიოინჟინერიის გამოყენებით ხელოვნური მედუზა შექმნეს, რომელსაც სილიკონის გარსი და თაგვის გული აქვს. ინოვაციურ ქნილებას მედუზოიდი დაარქვეს და ელექტროშოკის დახმარებით მლაშე წყალში მოათავსეს. ელექტრონული იმპულსი მედუზის მოძრაობის სტიმულირებას 1 საათის განმავლობაში უზრუნველყოფს. მკვლევარების აზრით, ბიოლოგიურ მასალებთან მსგავსი მუშაობა მომავლის კვლევის საფუძველია, რომლის გამოყენებით ადამიანის ორგანოების გადანერგვა მოხდება. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია. მორიგი გამოშვები ზუსტად სამზე ვბრუნდებით. დაბრუნდით.